Rustavis zedamkhvedelobis samsakhurma 31-ე ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატის დავით კირკიტაძის ბანერები შარტავას გამზირის შუა გამყოფის ზოლიდან მიმდინარე კვირაში დღეს მეორედ ჩამოხსნა. როგორც რუსთავის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ლევან კუპატაძე ქრონიკასთან საუბარში აღნიშნავს, შარტავას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე საარჩევნო ბანერების გაკვრა კანონით აკრძალულია და შესაბამისი თანხით ჯარიმდება. ნაციონალურ მოძრაობაში ფაქტ საარჩევნო კამპანიის შეზღუდვად აფასებენ. Tavat David Kirkitazes განცხადებით კი შარტავას გამზირზე მისი პლაკატების მოხსნა ყოფილი პრემიერის ბიძინა ივანიშვილის პირად ახირებას უკავშირდება. Ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ ქალაქში თუ სად შეიძლება საარჩევნო საგიტაციო მასალის გამოკვრა და სად არა. Შარტავას გამზირი, რომელ გამზირზეც გვაქვს ახლა ჩვენ საუბარი, არის იმ ჩამონათვალში, რომელიც ჩამონათვლითაც არ შეიძლება საკრებულოს 2016 წლის 16 ივნისის 840-ე განკარგულებით. Შარტავას გამზირზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ და კიდევ ყოველდღე ვიმეორებ ამას უკვე, არ შეიძლება საარჩევნო სააგიტაციო მასალების გამოკვრა. Ჩვენ ვართ ქალაქის მერია, ჩვენ ვართ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობა, რომელმაც უნდა იზრუნონ, რომ აქ არ დამახინჯდეს ქალაქი იმის გულისთვის, რომ არის წინასაარჩევნო პერიოდი და იმის გულისთვის, რომ დავით კირკიტაძეს სურს, რომ თავის პლაკატები იყოს იქ, სადაც არ შეიძლება რომ იყოს. შენახულია, რა თქმა უნდა, ჩვენას ნაგავში გადაგვიყრია და არც ერთ ფასეულობას ყველა არის შენახული. ნახოთ, მოკლედ დაწყებულია საქმის წარმოებაც, დაწყებულია. ჯარიმების რაოდენობა იზრდება, კი ბატონო, ადმინისტრაციულ სამართლებრივი კოდექსის თანახმად ფიზიკურ პირზე პირველ ეტაპზე 50 ლარის ოდენობით არის ჯარიმა, ყოველ შემდეგ შემთხვევაზე 500 ლარის ოდენობით.